მოგესალმებით, მეგობრებო. იყიდება ფონი ჯალაში. ეს რა პროექტია, თემო? ლოვის პროექტის. რომ მეშვიდე სართული. მეშვიდე სართული. სამოთახიანია, ხო, თემო? სამოთახიანი. ეხლა ავიდეთ და დავათვალიეროთ. გამარჯობათ. აკ, ეს საძინებელი, ხო? საძინებელიდან აივანზე გადის. აივანზე გადის საძინებელიდან და უყურებს ტრასას. ეს სამზარეულო. მისაღები ოთახი. აი, ეს მეორე გვერდი. აქ ლოჯი. ლოჯი, კაფე. ლოჯი. Ну, ძველი რემონტით არის. სანჯენი ჩერეჟი. ესაც მეორე საძინებელი კიდე. მე შე 500 მარკ საქმიშტამ. მე არ მაგრამ დენე. Короче, пискажи 27-დან.